იაპონიაში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. ქვეყანა ბოლო 60 წლის განმავლობაში ყველაზე ძლიერ ტაიფუნს ებრძვის. ჰაგიბისი იაპონიის მთავარ კუნძულს რამდენიმე საათის წინ დაატყდა თავს. სტიქიას უკვე მოყვა პირველი მსხვერპლი. Kari sichkare Tokiosa da mis shemogarashi saatchi 200 kilometrs ajarbebs. Bolo 60 tsilis ganmalobashi qolaze zlieri taifuni Yaponiis kunzul Honsius randomime saatis tsin daatqda taws. Bolo monatsamebit dagupulia 2 da dashavebulia 50-ze meti adamiani. Yaponiis dedakhalakshi dakhurulia aeroportebi, paralizebulia saavtomobilo da sarkinigzo mimoslo. Ukve randomime saati aeroportchi vimqopebit. Shenobas vertovebs da verts chvens reisebs xdebit. Uamindobis gamo frena 24 saatis სტიქიისთვის მომემზადე. ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიადგეს სახლს. არ ვიცი დაბრუნებისას რა ვითარება დამხდება. სტიქიას მთელი ქვეყნის მასშტაბით ებრძვიან. ტაიფუნმა ჰაგიბისმა პირველად ტოკიოს სამხრეთ-დასავლეთით მდებარე ნახევარკუნძულს გადაუარა და ძლიერი წვიმა და წყალდიდობა გამოიწვია. ყველაზე მეტად დაზარალდა შიზუკას პრეფექტურა, სადაც დღესვე 5.7 მეათედი მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრაც მოხდა. ძლიერი ბიძგები ტოკიოშიც იგრძნობოდა. სავალდებულო ევაკუაცია ქვეყნის მასშტაბით 600.000 ადამიანს შეეხო. 8 მილიონზე მეც კი ხელისუფლებამ რისკის ზონების დატოვება ურჩია. ტაიფუნის მოახლოებასთან ერთად ჩვენ კიდევ უფრო ძლიერ ქარსა და წვიმას ველოდებით. იმ რეგიონებში მყოფ პირებს, სადაც უკვე გავრცელდა გაფრთხილება, მოსალოდნელი წყალდიდობის შესახებ გთხოვთ, დაუყოვნებლივ მოახდინოთ ევაკუაცია, რათა გადაარჩინოთ თქვენი და თქვენი ახლობლების სიცოცხლე. მოსახლეობა დაზარალებული რეგიონებიდან სპეციალურ ცენტრებშია გადაყვანილი. ბოლო 10 წლეულების მანძილზე ყველაზე ძლიერი ტაიფუნის გამო გადაიდო რაგბის მსოფლიო ჩემპიონატის დღევანდელი მატჩები, გაქონდა ფორმულა 1-ის რბოლებიც. რაგბის გულშემატკივრები ამინდის გამარჯვებას ელოდებიან. ჩვენთვის აბსოლუტურად გასაგებია, რომ სოფლიოს ამ ნაწილში მსგავსი უამინდობის ალბათობა დიდია. მთელ იაპონიაში და აქაც ტოკიოში ყველა მომზადებულია მსგავსი მოვლენებისთვის. ჩვენ აქ თავს უსაფრთხოდ გვრძნობთ. ადგილობრივი ხელისუფლება დიდ ყურადღებას აქცევს ამ საკითხს. ქვეყნის 12 პრეფექტურაში განგაშის უმაღლესი დონე მოქმედებს. სიძლიერი ტაიფუნი ჰაგიბისი უკვე შეადარეს შტორმ იდას, რომელსაც იაპონიაში 1958 წელს 1200 ადამიანი ემსხვერპლა. Thank you.